ბოლო ჩხუბი, რაბათი ჩხუბი, ჩხუბი იმის მერე გავიდა 4 წელი და უკვე ძალიან მინდოდა, ძალიან სურვილი მქონდა, რომ სადღაცას მიმეღო მონაწილეობა და ფისკალობით ეს ყველაფერი გამოვიდა და გერმანიაში მოხდის და დავაკეთებდა. და აწი უკვე გერმანიაში გზა უკვე არის გახსნილი და ძალიან მეტი ახალციხელი, ძალიან მეტი მესამე ლეგიონის სპორტსმენი ჩაერთვება უკვე ესეთ მაღალი დონის ტურნირებში და თავისთავად უკვე დონეც და ხარისხის სპორტსმენების აიწევს მაღლა. ადამიანის პირველ რიგში უწევს თავისთავის დამარცხება. იმდენად რთული ვარჯიშები უწევს სპორტსმენს, რომ შენ თავს უნდა ზლიო, პირველ რიგში უნდა შეძლო, შენ თავი დაამარცხო. მიზანი უნდა ქონდეს და იმ მიზანზე იფიქრო, იოცნებო, ყოველთვის იშრომო, მაქსიმალური გააკეთო. ვარჯიშებზე თუ არ იხარჯები, არანაირი შანსი არ არსებობს. მთმენი, ჩვენ ოთხეულში ვიცოდი, რომ ეს უკრაინელი ანატოლი აძამანიანი სომხური გვარის წარმომადგენელი, ვიცოდი, რომ კარგი ბიჭი იყო და მე ვიცოდი ისიც, რომ მას ფინალში შეხვდებით. ნუ კარგი სპორტსმენი იყო და უმეტეს წყალობით აქაც მოახერხე პირველი დარტყმა გაუტარე და მე შემდეგ უკვე პარტიაში უპირატესობა მქონდა და გამოვიყენე ეს უპირატესობა. ძალიან ბევრი ადამიანი ვიცოდი, რომ გიყურებდა და გულშემატკივრობდა და უბრალოდ მაგ ადამიანების დაღალატება არ გამოდიოდა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველას გვახარებს ჩვენი გულშემატკივრების სიხარულე, მათი ემოციები, რო ხედავთ მათ ბედნიერ სახეებს, რო წერენ ემოციებს, რო გამოხატავენ, ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება და რა თქმა უნდა დროშას როცა ვაფრიალებთ, მაშინ არის ყველაზე დიდი ადრენალინი ჩვენთვის და აი ძალიან ვამაყობ.